მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენს პროექტს და ჩვენი აკადემია და აფხაზეთის საინფორმაციო ცენტრი ვუზიარებთ აფხაზეთიდან დევნილი ბავშვებისთვის და აფხაზეთში მცხოვრები ბავშვებისთვის მხატვრული დანვარჯიშის ვიდეო გაკვეთილებს. დღეს ჩემთან ერთად არიან სოფია და ანრიელა და ჩვენ ვაგრძელებთ ვარჯიშებს. დავიწყოთ გახურებით, როგორც ყოველთვის, და დღეს გავაგრძელებთ ნორმატივების დანარჩენი, ანუ ბოლო 4 ილეთის სწავლას. შეგახსენებთ, რომ პირველი დონე რომ გავიაროთ სულ არის 8 სავალდებულო ილეთი და ამ ნორმატივების ჩაბარების შემდეგ დანვარჩები გადადიან უკვე შემდეგ უფრო მაღალ საფეხურზე. დავივართ. ესე. ხრებში გავიმართეთ. გავაკეთოთ ცოტა წერებზე აწევები, დაგეჩქი მიესჭი, ქუსლები შევაერთეთ, გულმკერდი გავხსენით, ხელები უკან წავიღეთ და ავიწიეთ წერებზე, ჩამოვედით. ზემოთ, ქვემოთ. ზემოთ, ქვემოთ. თავიოდნავ ზემოთ ავწიოთ. 2. ერთი ქუსლები ერთად გვაქვს, მუხლები გაჭიმული. 1 2 1 2. კარგია, გავაკეთოთ ბუქნები ქვემოთ. ჩამდივართ ბოლომდე. გავსწორდით. ბოლომდე ყოჩა გოგოებო, გავსწორდით. 1 გავსწორდით. 2 გავსწორდით. კარგია, ძალიან კიდე. 3 დაგვრჩა. 6 7 და 8. გავახუროთ წელი, ფეხები მხრების სიგანეზე, დოინჯი და ჩავდივართ გულმკერდით წინ. 1 2 3 გავსწორდით უკან. 1 2 3 გავსწორდით წინ. 1 2 3 გავსწორდით უკან, გადავედით. 1 ყოჩა 3 გავსწორდით ისევ წინ. 1 2 3 მუხლები შევეცადოთ, გავჭიმოთ უკან. 1 და ხელებით დაფიქსირებული გვაქვს წელი. 3 გავსწორდით. წელიც გავახურეთ და გადავიდეთ ნორმატივების დანარჩენ 4 ილეთზე. ჩავიდეთ ქვემოთ, დავჯექით მარცხნივ ფეხები, იქით ფეხები ანრიელა. აი ეს. ქუსლები შევაერთეთ და ვიწყებთ მეხუთე ილეთს. ეს არის სანთელი. ხელები გამშალეთ გვერდზე, წერები გამჭიმეთ ლამაზად და ავიწიეთ სანთელზე. აბა, ავწიეთ საჯდომი ზემოთ. ხელებით აი ესე დავეხმარეთ სხეულს, დავეყდენით იდაყვებს და გავაკეთოთ, შევეცადოთ, გავაკეთოთ ერთი სწორი ხაზი, ბავშვებო. იდექით სანთელზე, ანრიელა, ბავშვი. კიდე ერთხელ ავიწიეთ ზემოთ. აბა, ავიწიეთ ბავშვებო, შევეცადოთ საჯდომი, შევწიოთ. ამისათვის უფრო მარტივი რო გახდეს, იდაყვები შემოწიეთ შიგნით. აი ასე. და კარგად ხელის გულებით მიაწექით საჯდომს, რომ გავასწოროთ ერთი სწორი მაღალი ხაზი რომ გქონდეს. წერები ზემოთ გაჭიმული გვაქვს, ქუსლები შეერთებული გვაქვს. ჩამოვედით. გადავდივართ კალათაზე, ძელემ კარზინაჩკუ. გადავდივართ აი ასე, რომ გადავდივართ მუცელზე. თეძები გვიდევს ძირს, ახლა მოხარეთ მუხლები, თავი გადავწიათ უკან და შევეცადოთ თავი, შევეხოთ წერებს, აბა. აი ესე ყოჩა. სოფია მაჩვენა. ყოჩა ანრიელა. აი ეს ძალიან კარგი კალათა არის, გვახსოვდეს რომ თეძები გვიდევს ძირს, ხელები გვაქვს გაჭიმული და ხელებით რაც შეიძლება უკან უნდა წავიდეთ. ძალიან კარგია ყოჩა, წერები გაჭიმული გვაქვს. ყოჩა სოფია და დავბრუნდით ქვემოთ. დაგვრჩა ბოლო 2 ილეთი, რომელიც არის პატარა ხიდი და დიდი ხიდი. ფეხები გავშალეთ მხრების სიგანეზე, ისევ გავაკეთეთ დოინჯი, ხელის გულებით მივაწექით საჯდომს წინ, მხრები წავიღეთ უკან, თავი გადავწიეთ უკან. კარგია, გამჩერდით ათითვლა. ყოჩა, წერები უნდა გქონდეს გაჭიმული, ბავშვებო, შეეცადეთ თეძოები გქონდეთ დაფიქსირებული და გქონდეს ერთი სწორი ხაზი. და ბოლო ილეთი, ეს არის დიდი ხიდი. დიდი ხიდი შეგვიძლია გავაკეთოთ ორნაირად. შეგვიძლია გადავიდეთ ზემოდან და შეგვიძლია გავაკეთოთ ქვემოდან. როგორ კეთდება ახლა დიდი ხიდი? ფეხები უნდა მოვხაროთ, მერინა, давай пока сагнули ножки. მოვიტანეთ დუნდულა კუნთებთან. ხელები წავიღეთ ყურებთან, ხელის გულები ისე რომ იდაყვები იყურებოდეს ზემოთ. ფეხის გულები მოვიტანეთ დუნდულა კუნთებთან, იდაყვები ზემოთ იყურება და ხელები და ფეხები ერთდროულად უნდა გამჭიმოთ. გამოგვივა ხიდი, თავი შევეცადოთ, შიგნით შევყოთ, ხელები უნდა გქონდეს გაჭიმული, დააკვირდით გოგოებს, იდაყვები გაჭიმული ბოლომდე და შემდეგ ისევ რა თქმა უნდა მეელა უნდა ჩამოვიდეთ. სულ ეს არის 8 სავალდებულო ილეთი. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა სოფიას და ანრიელას და კარგად.